საღამომშვიდობის საქმის კურსი დღის შემაჯამებელი გამოშვებით ბრუნდება ეთერში, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღვება. ლარის კურსის ცვლილება ემოციური ფონის გათვალისწინებით მოსალოდნელი იყო. ამის შესახებ განცხადება TBC ბანკის გენერალურმა დირექტორმა ვახტანგ ბუცრიკიძემ გააკეთა. ბუცრიკიძე მიიჩნევს, რომ სამომავლო ნიშნულისთვის მომდევნო დღეების განმავლობაში არსებული ტენდენციები იქნება განსაზღვრელი. მე აქვე გეტყვით, რომ დღევანდელი ვაჭრობის შედეგად ლარი 4 თეთრით გამყარდა და 2.82 მიასედი შეადგინა. ეს ალბათ ლოგიკური იყო და მოსალოდნელი იყო ეს ემოციური განწყობა, რაც არსებობდა, მაგრამ თუ შევხედათ პარასკევიდან დაწყებული უფრო ასე ვთქვათ გამყარების ტრენდები არსებობს და ალბათ მნიშვნელოვანი არის აი დღევანდელი და მომავალი რამდენიმე დღის განმავლობაში როგორი ტრენდები დაფიქსირდება. ამგა ხაზარაძემ და ბადრი ჯაფარიძემ TBC აქციების დაგირევება დაიწყეს. ჯგუფის სამეთოყერო საბჭოს თავმჯდომარემ და მისმა მოადგილემ მათ საკუთრებაში არსებული 993,050 აქცია, ანუ აქციათა 1.91% დროებით გაასუხეს კვიპროსში რეგისტრირებულ კომპანია Renaissance Securities-ზე. კონტრაქტის პირობების მიხედვით ხაზარაძე და ჯაფარიძე აქციებს 2 წლის შემდეგ 2021 წლის 28 ივნისს გამოისყიდიან. ამ ტრანზაქციის შედეგად მათ $20 მილიონი მიიღეს. აქციათა დროებითი დათმობის შემდეგ მამუკა ხაზარაძის სააქციო წილი 11.99%-მდე, ბადრი ჯაფარიძის კი 6.37%-მდე შემცირდა. TBC ბილეთების შეძენის ონლაინ პლატფორმის TKG-ს საკონტროლო პაკეტის მფლობელი გახდა. TBC ჯგუფმა TKG-ს 26%-იანი წილი 1 წლის წინ შეიძინა, დღეს კი ის 55%-მდე გაზარდა. მხარეებს შორის გარიგება TBC-ს გადახდების ბიზნესის ეკოსისტემის განვითარების და რეგიონში ექსპანსიის სტრატეგია სრულად შეესაბამება. ნათქვამია მათ მიერ გავრცელებულ განცხადებას შევახსენებთ. TKG 2015 წელს დაარსდა და 3 წლის განმავლობაში ბილეთების ონლაინ გაყიდვების 30%-იანი მაჩვენებელი 80%-მდე აიყვანა. ონლაინ პლატფორმის მენეჯმენტი მზად არის მომხმარებელს სხვა ქვეყნებში მოემსახუროს, უახლოეს მომავალში გეგმება უზბეკეთის ბაზარზე შესვლა და ასევე სხვადასხვა ინოვაციური სიახლეები ქართველი მომხმარებლებისთვის. მოგეხსენებათ, რომ ჩვენი მისია და ხედვა არის, რომ ადამიანებს, ჩვენ მომხმარებლებს გავუმარტივოთ ცხოვრება, ხოლო ბიზნესებს, რომლებიც თანამშრომლობენ TBC ბანკთან, მათთვის ბიზნესი გავხადოთ მარტივი და მოგეხსენებათ, TKG არის ლიდერი საქართველოში, მათი მომხმარებლები თქვათ აძლევთ საშუალებას თავის მომხმარებლებს, რომ მათ გაცლებით მარტივად შეიძინონ თქვათ იგივე ბილეთებით ნებისმიერი მომსახურება და ჩვენი მიზანი არის ამ თანამშრომლობით და პარტნიორობით კიდევ უფრო მაღალ დონეზე ავიტანოთ მათი მომსახურება. ჩვენ გვინდა რომ ამავე დროს განვავითაროთ და TKG-ს აპლიკაცია შევიტანოთ უზბეკეთის ბაზარზე და საშუალო ვადაში მოვიაზრებთ, რომ ამავე დროს აზერბაიჯანის ბაზარი შეიძლება საინტერესო იყოს. TBC-სთან თანამშრომლობა დაიწყო 2017 წელს, როცა მათ მიერ მოხდა TBC-ს მიერ მოხდა 25% წილის ყიდვა. ამ 2 წლის თავზე მოხდა მაშინ დანახული სინერგიების ვალიდაცია და დღეს უკვე სრული შემართებით TBC ხდება საკონტროლო პაკეტის მფლობელი, რაც საშუალებას გვაძლევს დავაჩქაროთ კომპანიის განვითარება, გვეძლევა წოდომა ახალ ბაზრებზე, ფინანსურ მხარდაჭერაზე და ასევე რაც ყველაზე მთავარია, გადახდის ეკოსისტემაში უკვე არსებულ ინსტრუმენტებზე. ბიზნესმენი ცეზარ ჩოჩელი ქართული ლუდის კომპანიის ქარხნის მიმდებარე ტერიტორიაზე ხელოსნების ქალაქს აშენებს. თბილისში H&M-ის რიგით მე-3 მაღაზია იხსნება და ის განახლებულ City Mall საბურთალოში განთავსდება. დღის სხვა სიახლეებზე ტრადიციულად ელენა გოგბერაშვილმა იზრუნა. ეროვნულმა ბანკმა ლომბარდების რეგულაცია 1 ნოემბრამდე გადაავადა. ცვლილებები, რომელიც ცეცხლის გამცემ სუბიექტებს მცეცხებლების მიერ ცეცხლის უზრუნველსაყოფად დაგირავებული ქონების კომერციულ ბანკებში გადაგირავებას უკრძალავდა ძალაში დღეიდან უნდა შესულიყო. აქამდე საფინანსო კომპანიის გაკოტრების შემთხვევაში ბანკებს შეეძლო ლომბარდის მიერ ბანკში დაგირავებული ქონების პირდაპირი წესით გაყიდვა. ცვლილებების მიხედვით ბანკები უზრუნველყოფის საშუალებად ჩადებული ქონების გაყიდვას ვეღარ შეცვლებენ და ნივთის უშუალო საკუთრის ვალდებულებებს ლომბარდის ნაცვლად ბანკები გადაიბარებენ. დღეიდან სამშენებლო ობიექტებზე შრომის უსაფრთხოების პირობების კონტროლი გამკაცრდა. შრომის ინსპექტორებთან ერთად მონიტორინგში აქტიურად ერთვება თბილისის მერიის ზედამხედველობის სამსახური. როგორც უწყებაში BMG-ს განუცხადეს, დღეიდან ზედამხედველობის სამსახურის ინსპექტორები მშენებლობებზე ორმაგ კონტროლს განახორციელებენ. 1 ივლისიდან შრომის ინსპექციის დეპარტამენტთან ერთად მშენებლობებზე შრომის უსაფრთხოებას ინტეგრირებული ჯგუფები შეამოწმებენ, რომლებიც დაკომპლექტებული იქნებიან 3 უწყების წარმომადგენლებისგან. ესენია
ადგილობრივი მუნიციპალიტეტები, შრომის ინსპექცია და ეკონომიკის სამინისტროს სამშენებლო და ტექნიკური ზედამხედველობის სააგენტო. სახელმწიფომ უნდა გამოყოს მედიკამენტები, რაზეც აქვს ინტერესი, რომ ფასები დაწიოს. ამის შესახებ ფარმაცევტული კომპანიების ასოციაციაში აცხადებენ. პრემიერ-მინისტრის თქმით, მედიკამენტებზე მოსახლეობის დანახარჯების შემცირების მიზნით მთავრობას კონკრეტული ინიციატივა აქვს, კერძოდ ისინი ამ მიმართულებით დაფინანსების გაზრდას გეგმავენ. ფარმაცევტული კომპანიების ასოციაციაში მიაჩნიათ, რომ პრემიერის ეს ინიციატივა კარგია, თუმცა სახელმწიფომ უნდა გამოყოს ის პრეპარატები, რაზეც ინტერესი აქვს, რომ ფასები დაწიოს. ეს რეალურია, რომ გაკეთდეს, მაგრამ თუ ფიქსირების კუთხით წავიდა სახელმწიფო, ეს უარეს შედეგს გამოიღებს, აცხადებენ ასოციაციაში. ბიზნესმენი ცეზარ ჩოჩელი საგურამოში ხელოსნების ქალაქის მშენებლობას იწყებს. ქალაქი, სადაც ტურისტები შეძლებენ ნახონ, მაგალითად, როგორ იქსოვება ფარდაგი, ან იქმნება თექა, ქართული ლუდის კომპანიის ქარხნის მიმდებარე ტერიტორიაზე გაშენდება. როგორც ჩოჩელი BMG-სთან აცხადებს, სამშენებლო სამუშაოები ახლო მომავალში დაიწყება და ქალაქის ოფიციალური გახსნა მომავალი წლის ზაფხულისთვის არის დაგეგმილი. პროექტის სავარაუდო ბიუჯეტი $3 მილიონი. ლილოში ჩაინა ლილო სითის სავაჭრო ცენტრი თავიდან აშენდება, როგორც BMG-s ლილო სითის არენდატორმა ლაურა ხაჭევამ განუცხადა. გამოძიებისა და ექსპერტიზის დასკვნით დამწვარი კომერციული ფართები აღდგენას აღარ ექვემდებარება. ახალი სავაჭრო ცენტრის ასაშენებლად საჭირო ინვესტიციის მოძიებას ჩინელ პარტნიორებთან ერთად განიხილავენ. ლილო სითის ტერიტორია მიმდინარე წლის 6 ივნისს დაიწვა, სადაც ძირითადად სამოსის საწყობები და მაღაზიები იყო განთავსებული. წინასწარი დათვლებით ხანძრის შედეგად მიყენებული ზარალი დაახლოებით $2 მილიონ შეადგენს. თბილისში H&M-ის რიგით მესამე მაღაზია იხსნება და ის განახლებულ City Mall საბურთალოში განთავსდება. როგორც BMG-s City Mall-ის დირექტორმა განუცხადა, სივრცეში H&M-ის გარდა Inditex-ის ჯგუფის ყველა ბრენდი, მათ შორის Zara, Massimo Dutti, Bershka და Stradivarius იქნება განთავსებული. გაფართოებული City Mall-ის საბურთალო, რომლის მშენებლობა ჯამში დაახლოებით $200 მილიონი დაჯდა, 2019 წლის სექტემბრის ბოლოს გაიხსნება. მადლობა ელენე, საინტერესო ბიზნეს სიახლეებისთვის და აეროპორტის თემით განაგრძობთ გამოშვებას, კერძოდ უნდა მოხდეს თუ არა ქუთაისის აეროპორტის პრივატიზაცია და როგორია საერთაშორისო გამოცდილება, როგორც იცით, საქართველოში ორივე მართვის მოდელი გვაქვს, როგორც სახელმწიფო, ასევე კერძო, თუმცა ჩდება კითხვა მართვის რომელი მოდელია უფრო მომგებიანი ქვეყნის ეკონომიკისთვის. სალომე მეცხვარიშვილი დაინტერესდა თემით და თქვენთვის საინტერესო რიცხვებს და მაგალითებს მოუყარა თავი. ვინ არის აეროპორტის უკეთესი მმართველი, სახელმწიფო თუ კერძო სექტორი? ამ საკითხზე ცალსახა პასუხი არ გვაქვს, თუმცა ფაქტი ერთია, რომ მსოფლიოში აეროპორტების პრივატიზების ტრენდია. ეს ტალღა ევროპაში 2011 წელს აქტიურად დაიწყო, შედეგად კი დღეს აეროპორტების 50%-ზე მეტი პრივატიზებულია. სხვა მაჩვენებლებსაც გადავხედოთ. Skytrax-ის კვლევის მიხედვით მსოფლიოს ყველაზე შემოსავლიანი აეროპორტების 40% სრულად ან ნაწილობრივ პრივატიზებულია, მათ შორის კი 25 საუკეთესო აეროპორტების სიაში შედის. საქართველოში ორივენაირი მოდელი გვაქვს. ერთი მხრივ თბილისისა და ბათუმის საერთაშორისო აეროპორტებში მმართველი კომპანია TAV Georgia. ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტს კი სახელმწიფო მართავს. პროცესის დაწყება საქართველოში კონკრეტულად ქუთაისის აეროპორტთან დაკავშირებით მე ვფიქრობ, რომ იქნება უკვე დროული, აეროპორტი არის იმ ფაზაში, რომ უკვე დაინტერესდებიან მისით დიდი ოპერატორები, გამოცდილი კომპანიები, შესაბამისად კარგი იქნება თუ ქუთაისის აეროპორტთან დაკავშირებით უკვე მოხდება ამ პროცესის ინიცირება. პრაქტიკა აჩვენებს იმას, რომ აეროპორტის პრივატიზაცია არის ჩვეულებრივი მოვლენა და ასე თქვათ, არა ქვეყანა მეთი არ დაიქცევა, ანუ ჩვენ ვემხრობთ იმას, რომ აეროპორტები იყოს კერძო საკუთრებაში, მაგრამ აქაც არის ერთი საკითხი, ეს არის თვითონ განკერძოების პროცედურა როგორი იქნება, რა პირობებით იქნება და თავარია ეს პირობები არ იყოს კაბალური. საჰაერო ტრანსპორტის საერთაშორისო ასოციაცია IATA 2036 წლისთვის მგზავრთნაკადის ზრდას მსოფლიოს აეროპორტებში 8 მილიარდამდე ელოდება. ანუ ორჯერ მეტს, ვიდრე მაგალითად გასულ წელს დაფიქსირდა. დატვირთვის ზრდის პარალელურად ინფრასტრუქტურისა და სერვისის გაუმჯობესებაც გარდაუვალია. აეროპორტის პრივატიზაციის მომხრეები მიუთითებენ, რომ სახელმწიფოებს შეზღუდული რესურსის პირობებში მოთხოვნის დაკმაყოფილება გაუჭირდებათ. ამიტომ ასპარეზი კერძო სექტორს უნდა დაუთმონ. კერძო სექტორი გაცილებით უკეთესი მენეჯერი და ადმინისტრატორია, იმიტომ რომ როდესაც მას უწევს ინვესტიციის განხორციელება, მისსავე ინტერესშია
რაც შეიძლება ეფექტიანი იყოს მისი მმართველობა და მენეჯმენტი. თუმცა ამავდროულად, როდესაც სახელმწიფო ასეთ მნიშვნელოვან ობიექტს კერძო სექტორში გადაიტანს, მნიშვნელოვანი არის, რომ გარკვეული მინიმალური სტანდარტი იყოს, რაც კომპანიამ უნდა დააკმაყოფილოს. აეროპორტის პრივატიზების კარგ მაგალითად Gold Coast-ის აეროპორტი ითვლება, რომელიც ავსტრალიაში მდებარეობს. ბოლო 20 წელში მისი პრივატიზაციის შემდეგ ადგილზე 300 მილიონი დოლარის ინვესტიციაა ჩადებული. თუმცა არსებობს ცუდი მაგალითებიც. აეროპორტის პრივატიზაციის მოწინააღმდეგეები მმართველი კომპანიების მონოპოლიებზე და მაღალ სატარიფო პოლიტიკაზე მიუთითებენ. სწორედ თავისუფალი ტარიფები მიაჩნია საქართველოს ეკონომიკის მინისტრსაც ქუთაისის აეროპორტის უპირატესობად. ნათია თურნავას განცხადებით, აეროპორტის გასხვისება ამ ეტაპზე არ განიხილება, თუმცა საქართველოს აეროპორტების გაერთიანებაში წინადადებების მისაღებად მზად არიან. დღეს კონკრეტულად რაიმე ტიპის პრივატიზაციაზე ლაპარაკი არ არის, არც ქუთაისის მიმართულებით, რომელიც ამ შემთხვევაში აეროპორტების გაერთიანება მართავს ქუთაისის აეროპორტს, თუმცა ჩვენ ღია ვართ ყოველთვის ესეთი საუბრებისთვის და თუ იქნება დაინტერესება ინვესტორების მხრიდან ქუთაისის აეროპორტზე, მაგალითად ჩვენ შეგვიძლია რომ ამაზე ვისაუბროთ. მმართველობის რა სისტემას აირჩევს ქართული სახელმწიფო ჯერი ახლა ხელისუფლებაზეა, თუმცა სახელმწიფო საწარმოების გასხვისებაზე საქართველოს საერთაშორისო სავალუტო ფონდიც მუდმივად მიუთითებს. ფინანსთა მინისტრის ივანე მაჭაორიანის ბრძანება ეგრეთ წოდებულ ოქროს სიაში მყოფი კომპანიებისთვის იმპორტის გადასახდელების გადახდის ვადასთან დაკავშირებული შეღავათების გაუქმების შესახებ ხვალიდან ამოქმედდება. ამ ბრძანების ნეგატიურ ეფექტზე საკაბელის მმართველი პარტნიორი ედიშერ მამალაძე საქმის კურსთან საუბრობს, რა მოლოდინები აქვს ოქროს სიაში შემოვალ კომპანია საკაბელს და როგორ აფასებს მისი მმართველი პარტნიორი ფინანსთა მინისტრის გადაწყვეტილებას. ამის შესახებ ანუკა ჯოხაძის სიუჟეტში ვნახავთ. ოქროსიაში როგორც წესი დიდი კომპანიები არიან, ვისაც დიდი ბრუნვა აქვთ და შესაბამისად მათ მიერ ხდება თანხის მობილიზება 5 დღეში. თუმცა მე ვერ გავიგე სახელმწიფოდან რა იყო ამის გადადგმის რეალური მიზეზი, ვინაიდან ბიზნეს გაუჩინა ესეთი ეჭვი, რომ სახელმწიფოს უცებ დაჭირდა თანხა, რომელსაც იღებ 30 დღით ადრე. მეტი არაფერი სხვაობა არ აქვს, რომ იგივე თანხას მიიღებდა 30 დღის მერე, რაც იყო დაანონსებული, რაც იყო. ის პირობა, რომ თუნდაც გაუთანაბრეთ ყველას ერთნაირი, მაშინ მოდი ესე ვთქვათ, რატო ქვია ჩვენ მსხვილი განავრთელები, რატო არის სხვა, რატო არის მაგალითად დიფერენცირებული, რომ ადამიანს ვისაც 40.000 ლარზზევით შემოსავალი, იმას სხვა გადასახადი აქვს და უფრო ნაკლები რო, ანუ რაღაც არსებობს ხო დიფერენცირება, თუ გადასახადში მაქვს დიფერენცირება, მაშინ მოდი შეღავათშიდაც გააკეთე დიფერენცირება. მე ვერ ვნახე ჯერ ისეთი ადამიანი ვერც მთავრობაში და ვერც არასამთავრობაში და ვერც ბიზნეს სექტორში, ვისთანაც თუნდაც ერთხელ მაინც კონსულტაციის დონეზე ეს საკითხი განხილული იყო გამოცხადებამდე. პირველ რიგში იმოქმედებს ლიკვიდურ სახსრებზე, ყველა კომპანიას მარტომი არავინც არიან სიაში და ვისაც შეეხო საკითხი, მოუწევს დამატებითი ფულადი რესურსების მოძიება, ყველაზე უკეთეს შემთხვევაში ბანკიდან და ამ რესურსს თავისი ფასი აქვს. შესაბამისად ეს ფასი აისახება პროდუქციის ღირებულებაზე, ეს არის და ეს. და მოუწევთ ამ რეჟიმში მუშაობა, ხო თუ ვინმე ვერ გადაიხდის ნეგატიური ისაა, რომ მოხდება ყადაღა, დაადაღება ანგარიშის ჯარიმა, მე გაუფუჭდება ისტორია და ასე შემდეგ. როდესაც მთავრობა რაღაც ეკონომიურ სიახლეს აანონსებს, ალბათ უპრიანი იქნება ცოტა უფრო მეტი ვადა მიეცათ კომპანიებს იმისთვის, რომ გაეცნონ ან ზოგადად იმსჯელონ მაინც. მე მქონდა ბიზნეს ომბუდსმენთანაც საუბარი, რომელიც ერთ-ერთი პირველი უნდა იყოს ასეთი გადაწყვეტილების მიღების დროს საქმის კურსში და თუნდაც მან უნდა გააცნოს ბიზნესს, რომ აი რაღაც ახალი იგეგმება და მოდი ვიმსჯელოთ ამის შესახებ. არანაირი ისეთი არ ყოფილა არც მასთან წინასწარი შეთანხმება, ამ მსჯელობა ან რაღაც ესეთი ამ საკითხზე. მადლობა ანუკას. სტარტაპების რუბრიკაში ამჯერად დამგზავრების აპლიკაციაზე უნდა მოგიყვეთ, რომელიც როგორც მძღოლს, ასევე მგზავრს თანხის დაზოგვის და კომფორტული მგზავრობის საშუალებას აძლევს. ჰარი საქალაქთაშორისო გადაადგილებისთვის განკუთვნილი და მთლიანად არაკომერციულია. როგორ შეგიძლიათ მისი სარგებლობა და როგორი აპლიკაცია ნახეთ ლევან თაღიაშვილის სიუჟეტში.
დღეს არსებული ალტერნატივები, რაც არის უმეტესწილად მარშრუტკები და მინივენები, ძალიან დაბალი დონის სერვისს გვთავაზობენ. თანაც ამავე დროს შეხვედრეთ, რომ არც ის ადამიანები არიან უკეთეს მდგომარეობაში, ვინებიც საკუთარი ავტომობილით მარტო გადაადგილდებიან შორგზაზე, რადგან საწვავის დიდი ხარჯი აქვთ. და სწორედ აქედან ჩამოყალიბდა სტარტაპის იდეა, ჰარი, რომელიც აკავშირებს ერთი ქალაქიდან მეორე ქალაქის მიმართულებით მიმავალ მძღოლებსა და მგზავრებს. აპლიკაციის გამოყენება ძალიან მარტივია, მხოლოდ მძღოლი აკეთებს განცხადებას, რომელიც უთითებს გასვლის და ჩასვლის ქალაქს, დროს და ფასს თითოეული მგზავრისთვის, ხოლო მგზავრი ეძებს სასურველ განცხადებას და აკეთებს ჯავშანს ონლაინში. როდესაც მძღოლი მიუთითებს თავის გასვლის და ჩასვლის ქალაქს, ჩვენ ავტომატურად ვეუბნებით მას სასურველ ფასს. ეს სასურველი ფასი არის ისეთ ფასი, რომელიც გვხვდება სადგურზე, თუმცა მას შეუძლია გარკვეულ დიაპაზონში მისი გაზრდა ან შემცირება. ხოლო მგზავრიც შემდეგ თავისი პრეფერენციებიდან გამომდინარე არჩევს მისთვის სასურველ ფასს და განცხადებას. ხოლო რაც შეეხება სანდოობას, ამაზე ვმუშაობთ ყველაზე მეტად, რადგან ეს არის უმთავრესი ფაქტორი, რომ ხალხმა გამოიყენოს პროდუქტი. პირველ რიგში გვაქვს შეფასებები, მგზავრობის დასრულებისთანავე შეუძლია მგზავრმა შეაფასოს მძღოლი, თუ კი რაიმე შეამჩნია არასასურველი. ამ ეტაპზე აპლიკაციაში არის 6000-ზე მეტი რეგისტრირებული მომხმარებელი და დაახლოებით ნახევარზე არის მძღოლები და მგზავრები. გამოხმაურება დასაწყისში იყო ძალიან დიდი, რადგან მქონდა მედია მხარდაჭერა მნიშვნელოვნად. პირველ რიგში უმთავრესი, რაც ჩვენ და ნებისმიერ სტარტაპს ჭირდება, არის კერძო ინვესტიცია, რათა შევძლოთ გაცილებით უფრო ხშირად კომუნიკაცია ჩვენ მომხმარებლებთან. თუმცა უკვე გვაქვს რეალობა საერთაშორისო კომპანიების, თუნდაც Airbnb-ის, რომელსაც უკვე ხალხი ძალიან აქტიურად იყენებს და ჩვენს დარწმუნებული ვართ, რომ ჩვენი აქტივობის გაძლიერების შემდეგ ხალხი გაცილებით უფრო მეტად გამოიყენებს ჩვენს პროდუქტს და მსგავსი ტიპის სხვა პროდუქტებსაც. და ისევ ბიზნესის თემით განვაგრძობთ გამოშვებას, რომლისთვისაც მალე ბაზარზე ახალი თამაშის წესები გაჩნდება. საუბარი ანტიდემპინგურ კანონპროექტზე, რომელიც უკვე ამ კვირაში პარლამენტში დარეგისტრირდება. დოკუმენტის ავტორებს მიაჩნიათ, რომ რიგ შემთხვევებში დემპინგური იმპორტი ადგილობრივი წარმოების განვითარებას აფერხებს და ამ საფრთხეებს კი ეს კანონი გაანეიტრალებს. ანტიდემპინგურ კანონმდებლობაზე შეფასებები მათგან, ვისაც ეს ეხება, განსხვავებულია. ბიზნესის პოზიციებს დავით ჯალაღონია გაგოცნობს. დავით, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობისა, მთავრობის მორიგი მცდელობა დანერგოს ანტიდემპინგური კანონმდებლობა დაახლოებით იგივე შეფასებების ფონზე მივა გადაწყვეტილების მიმღებ პარლამენტამდე, როგორც ეს 2015 წელს ნახეთ. თუმცა მაშინ პროცესი ძალიან მალე შეწყდა. კერძო სექტორში კონსენსუსი დღესაც არ არის. დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის თავმჯდომარე მიიჩნევს, რომ კონკურენციის სააგენტო სპეციალისტების არარსებობის და თავად საქმის სირთულიდან გამომდინარე, პრაქტიკულად ვერ შეძლებს კანონით დაკისრებული ფუნქციების შესრულებას. გარდა ამისა, ივაჭყონიას აზრით სააგენტოსთან შესაძლოა არც თანამშრომლოს იმ ქვეყანამ, საიდანაც პროდუქციის დემპინგურ ფასად შემოტანაზე ეჭვი გაჩნდება. არც კონკრეტული დარგებისთვის არის მეტალურგია, ცემენტი იქნება თუ შაქარი, არც ამისთვის არ იქნება დადებითად, ალბათ მანდ უფრო გლობალური პრობლემები არის და ალბათ სხვა კუთხით ჯობია ჩარევა, თქვა ვიდრე იგივე ანტიდემპინგური კანონით, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, რომ ძალიან გაუჭირდება ჯერ კომპეტენტური კადრების მოძიება საქართველოში და შემდეგ ძალიან გაგვიჭირდება საერთაშორისო ბაზარზე ამ კადრებით შესვლა და რეალურად იმის შესწავლა ნამდვილად თვითღირებულება ის არის, რაც ინვოიშია მითეთებული თუ არა, საკმაოდ სერიოზული პრობლემა იქნება, ამიტომ ეს უბრალოდ ჩემი ხედვა არის, რომ არ არის არაფრის მომტანი, უბრალოდ ზედმეტი ხარჯი იქნება ბიუჯეტიდან გასული. კანონპროექტის ძირითად მიზნებს უკვე იცნობს საქართველოს ბიზნეს ასოციაცია. მისი აღმასრულებელი დირექტორი ასევე მიუთითებს კონკურენციის სააგენტოს მაღალ პასუხისმგებლობაზე, თუმცა ლევან მეფხვაძე მიიჩნევს, რომ რამდენიმე სექტორს განსაკუთრებით სჭირდება დემპინგისგან დაცვა. ჩვენი მთავარი მიზანი არის ის, რომ დავიცვათ გარკვეულწილად ბალანსი ქართულ მეწარმეებს შორის, ერთი რომელიც შიგნით აწარმოებს, მეორე რომელიც იმპორტს ეწევა და ამ კუთხით მე ვფიქრობ, რომ ამ ასოციაციაში გაწევრიანებული ასე ვთქვათ კომპანიები ჯანსაღ კონკურენციაში არიან ჩართულები, მათთვის არ არის ასე ვთქვათ აი ესენი არ იყენებენ ესეთ სპეციალურ ღონისძიებებს, როგორიცაა დემპინგური ფასები, ისიც რომ ბაზარზე თავის წელი გაზარდონ. ჩვენი წერი იყო არის მაგალითად აგარის ქარხანა, აგარის შაქრის ქარხანა, რომელიც იცის რომ გარკვეული პერიოდი ითხოვდა დაცვას იმ პროდუქციისგან, რომელიც გარედან შემოდის და რომელიც ბუნებრივია აგდებს ფასებს. არ არიან ჩვენი წევრები დაუშვათ ცემენტის მწარმოებელი, მაგრამ მიუხედავად ამისა, ვიცით რომ იქ პრობლემა იყო ის, რომ დაუშვათ ირანში იმის გამო, რომ გაზი ძალიან იაფია, პროდუქციის წარმოება ძალიან იაფია, შესაბამისად იქ წარმოებული პროდუქციის შემოტანის მერე ძალიან დიდ ასე ვთქვათ პრობლემას ქმნის შიდა წარმოებისთვის და ამ კუთხით ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ შიდა წარმოების დაცვა.
ანტიდემპინგური კანონის ამოქმედებისთვის კონკურენციის სააგენტოში ახალი სტრუქტურული ერთეული შექმნა იგეგმება, რომელმაც დემპინგური იმპორტისგან ქართული წარმოება უნდა დაიცვას. ეს ყველაფერი ხარჯებთან არის დაკავშირებული, თუმცა რა თანხა გამოიყოფა ამისთვის ბიუჯეტიდან უცნობია. გადასახადის გადამხდელთა კავშირის თავმჯდომარე ფიქრობს, რომ ერთადერთი, რასაც ანტიდემპინგური კანონი ქვეყანას მოუტანს, სწორედ დამატებითი ხარჯებია, რაც ისევ რიგით მოქალაქეებს დააწובה ტვირთად. გიგლა მიქაუტაძის განმარტებით საქართველოში ისეთი სახის დემპინგი, რომელიც ადგილობრივ წარმოებას კლავს, ჯერ არ დაფიქსირებულა. აქ ძირითადად იაფ იმპორტთან გვაქვს საქმე, რაც მოსახლეობის დაბალშემოსავლიანი ფენებისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. კითხვა დგას ასე, რას მოგვიტანს ეს რეგულირება და რა რისკებს შეიცავს. ჩემი აზრით, ეს ახალი კანონმდებლობა არანაირ სარგებელს არ მოუტანს ქართულ ეკონომიკას. ვინაიდან ჯერ ერთი საქართველოში დემპინგი აქამდე არ დაფიქსირებულა და საქმე ქონდა ძირითადად იაფ იმპორტთან, რომელსაც სხვადასხვა მიზეზები ქონდა. იქნებოდა ეს სეზონურობა, იქნებოდა ეს კურსის თემა. გარდა ამისა, დიდი რისკია ის, რომ კონკურენციის სააგენტო ვალდებული იქნება რაღაც შექმნას თავისი უწყება, თავის თანამშრომლები აიყვანოს, რომელთაც საქმე არ ექნებათ ახლავე გეუბნებით და ეს ხალხი დაიწყებს ხელოვნურად რაღაც საქმეების მოძიებას, რა თქმა უნდა, კვლევების შემდეგ, რაც ხარჯები იქნება. კანონპროექტს საპარლამენტო უმრავლესობაში მხარს უჭერენ. ჩვენ არაერთხელ შემოგთავაზეთ დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარის რომან კაკულიას მოსაზრება, რომელიც უკვე დიდი ხანია უცდის ამ კანონპროექტის განხილვის დაწყებას. პარლამენტი კანონზე სავარაუდოდ საშემოდგომო სესიაზე იმსჯელებს და აქედანვე ცნობილია, რომ ფრაქცია ევროპული საქართველო მას მხარს არ დაუჭერს. ზურაბ ჭიაბერაშვილმა ამ თემაზე საუბრისას კახა ბენდუქიძის შეფასებაც გაიხსენა. ახლა ბენდუქიძეს ჰქონდა ძალიან საინტერესო ტესტი. აი მაგალითად თქვენ ახსენეთ ცემენტი, ხო? ცემენტის სექტორს რო დაელაპარაკოთ, ის მოგთხოვთ, რომ ყველა სხვა სფეროში იყოს ღია ბაზარი, მხოლოდ ცემენტში იყოს ჩაკეტილი. არმატურას თუ დაელაპარაკებით, ისინი გეტყვიან, რომ ყველა სხვა სფეროში იყოს ღია ბაზარი, მხოლოდ არმატურაში იყოს ჩაკეტილი. ეს პირდაპირ მიუთითებს იმაზე, რომ ამ ხალხს არ უნდა ღია სივრცეში კონკურენცია, რაც იმას ნიშნავს, რომ თუ კი ჩაიკეტება ბაზარი, ასეთ შემთხვევაში ეს ადამიანები ან ხარისხთან დაკავშირებით იმამაძაღლებენ, პირდაპირ ვიტყვი ამ სიტყვას უკაცრავად მაყურებელთან, ან ფასებს აწევენ და ჩვენს მომხმარებელს და ჩვენს მოქალაქეს არც ერთი აწყობთ და არც მეორე. კანონპროექტის დეტალებს, რაც შეეხება ძირითადად ის ორი ხასიათის მექანიზმს ითვალისწინებს დემპინგური იმპორტის წინააღმდეგ. წინასწარ ან სპეციალურ ტარიფს. წინასწარი ტარიფი 6 თვით შეიძლება დაწესდეს და მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ მთავრობა მიიჩნევს, რომ მოკვლევის დასრულებამდე ადგილობრივი წარმოება იმპორტიორის გამო გაჩერების პირასაა და სასწრაფო ჩარევაა საჭირო. სპეციალური ტარიფი კი უკვე ყოველი კონკრეტული შემთხვევის გათვალისწინების შესწავლის დასრულების შემდეგ დადგინდება მისთვის, ვინც ზიანს აყენებს ადგილობრივ ინდუსტრიას. ჩვენ ამ კანონპროექტს პარლამენტში წარდგენისას ისევ დაუბრუნდებით, რაც მიმდინარე კვირაში იგეგმება. კონკურენციის სააგენტოში კი დღეს გვითხრეს, რომ მისი კანონის აღსრულების მექანიზმებზე სატელევიზიო ინტერვიუში მას შემდეგ ისაუბრებენ, რაც კანონს პარლამენტი დაამტკიცებს. ბექა მადლობა დათო ჯალაღონიას ინფორმაციისთვის და ჩართვისთვის. რუსულ ტურისტულ ემბარგოსაც უნდა შევეხოთ. საქმის კურსმა ამჯერად გადაწყვიტა თბილისის ქუჩებში გასულიყო და რუსი ტურისტები გამოეკითხა, როგორ ხვდებიან რუსი და არა მხოლოდ რუსი ვიზიტორები პუტინის სანქციებს. ამას უკვე მიშა ხაჩიძის სიუჟეტიდან შევიტყობთ. პუტინის ტურისტული ემბარგო რუს ტურისტებზე დიდ გავლენას რომ ვერ ახდენს, ეს თავად რუსეთის ტურიზმის უწყებაში დაადასტურეს. როსტურიზმში განმარტეს, რომ რუსეთის მოქალაქეებს, რომლებიც ზაფხულისა და შემოდგომის საქართველოში გატარებას აპირებდნენ, ჯავშნები არ გაუუქმებიათ. მინიმალურია იმ ადამიანების რაოდენობა, რომლებმაც პუტინის აკრძალვის შემდეგ 8 ივლისიდან საქართველოში წასვლაზე უარი განაცხადა. რუსეთის ტუროპერატორთა ასოციაციაში ამბობენ იმასაც, რომ ნეგატიური პროგნოზების მიუხედავად რუსულ სამოგზაურო ბაზარზე ვითარება კრიტიკული საერთოდ არ არის. პუტინის აკრძალვისა და ტურისტული ემბარგოს მიუხედავად რუსები საქართველოში ისევ ჩამოდიან. დღეს ჩვენ მიერ გამოკითხული რუსი ტურისტები აცხადებენ, რომ ისინი პოლიტიკურ შეზღუდვებს ყურადღებას არ აქცევენ და საქართველოში მაინც ჩამოვლენ, რადგან ეს ქვეყანა მათთვის უმნიშვნელოვანესი ტურისტული ჰოტსპოტია.
ოკუპანტი ქვეყნის მთავრობას საკუთარ მოქალაქეებს საქართველოში გაზრდილი რუსოფობიით აშინებს და აფრთხილებს, რომ იქ წასვლა უსაფრთხო არ არის. თუმცა ამ განცხადებებს თავად რუსი ტურისტები უარყოფენ. ამბობენ, რომ საქართველოში თავს სრულიად უსაფრთხოდ, დაცულად და კომფორტულად გრძნობენ. პუტინის გადაწყვეტილებებს კი პოლიტიკურად აფასებენ. არ მალავენ იმასაც, რომ შეზღუდვების მიუხედავად საქართველოში ტრანსფერით, შემოვლითი გზებითა თუ ავტომობილებით ისევ ჩამოვლენ. მეორე დღე რაც საქართველოში ვართ, ყველაფერი მოგწონს, ცხოვრების რიტმი, ხალხი, ღირსშესანიშნაობები. ხალხი უზომოდ თავაზიანი, გახსნილი და მეგობრულია. გვეხმარებიან, გვირჩევენ, გვარიგებენ. ერთადერთი რაც საქართველოში ძალიან საშიშია, ესაა სამზარეულო ქვეყნის, რომელიც საოცრად გემრიელია. აკრძალვებისა და ემბარგოს მიუხედავად, ჩვენ მაინც ჩამოვედით საქართველოში და გვიხარიო, რომ დავისვენებთ კარგად. ჩვენ დღეს ჩამოფრინდით საქართველოში, სულ რაღაც 2 საათია ჯერ, ბევრი ვერაფრის ნახვა ვერ შევძელით. რაც შემიძლია გითხრათ ისაა, რომ ეს ქვეყანა უზომოდ ლამაზი, ბედნიერი და კარგი ჩანს. რაც შეეხება ემბარგოს და აკრძალვებს, აეროპორტში არანაირი პრობლემები არ შეგვქონია. ეს პოლიტიკური გადაწყვეტილებაა, რაც წარმოუდგენლად ცუდია. ვფიქრობ, რომ პოლიტიკა ხალხებში არ უნდა აურიონ. საქართველოში ჩვენ სიამოვნებით ჩამოვდივართ, გვიყვარს აქ ჩამოსვლა, გვიყვარს ეს ხალხი და ტრადიციებიც. ასე რომ მე აკრძალვებს და მსგავს შეზღუდვებს არ დავმორჩილდები. საქართველოში რუსი ტურისტები რომ ბაზარზე მნიშვნელოვანი მოთამაშეები არიან, ამას საქართველოს ტურიზმის სამინისტრო სტატისტიკა მოწმობს. გასული წლის მონაცემებით რუსეთიდან ჩვენს ქვეყანაში 1,4 მილიონი რუსი ვიზიტორი შემოვიდა, თუმცა საქართველოსთან პირდაპირი ავიარეისების აკრძალვის შემდეგ ჩვენი ქვეყნის ეკონომიკას კრიზისი ნამდვილად არ ემუქრება. ჯერ ერთი მცირეა იმ ადამიანების რაოდენობა, ვინც პუტინის გადაწყვეტილების გამო აქ აღარ ჩამოვა და მეორეც წინასწარი გათვლებით ნაკადის შემცირების შედეგად დანაკარგი მთლიანი შიდა პროდუქტის დაახლოებით 1%-ს არ უნდა აღემატებოდეს. ხალხი ძალიან სასიამოვნოა, უღრმესი მადლობა ამისთვის. ვრცელდება ბევრი ცრუ ინფორმაცია იმაზე, რომ თითქოს ქართველები არაკეთილგანწყობილები არიან რუსების მიმართ და რუსები აქ არასასურველი სტუმრები არიან. მინდა ვთქვა, რომ ეს ცალსახად სისწრუეა, ხალხი უზომოდ კეთილია, თავაზიანია. მადლობა ამისთვის. ჩვენ აუცილებლად დავბრუნდებით ისევ. ყველაფერი შესანიშნავადაა. საქართველო ძალიან სტუმართმოყვარე ქვეყანაა. ძალიან მოხარულები ვართ აქ რომ ვართ. ხალხიც უმაგრესია. მაღაზიების გამყიდველები, ტაქსისტებიც კი უზომოდ თბილად და პატივისცემით გვექცევიან. ერთი კვირა დავრჩებით, ხვალ ბათუმში მივდივართ რამდენიმე დღით. იქაც დავისვენებთ კარგად. რაც შეეხება პუტინის გადაწყვეტილებას, ეს ძალიან სამწუხაროა ჩვენთვისაც. გავრილოვის ვიზიტის შემდეგ საქართველოში დაწყებული საპროტესტო აქციების საპასუხოდ რუსეთის პრეზიდენტმა საქართველოსთან პირდაპირი ავიამიმოსვლები 8 ივლისიდან შეზღუდა. რუსეთის პრეზიდენტის გადაწყვეტილების საპასუხოდ სოციალურ ქსელში დაწყებული კამპანიის გამოძახილი ამერიკის შეერთებული შტატები და ნიუ-იორკში მოქმედი ქართული ბიზნესის წარმომადგენლები კამპანიას გაატარეს შენი ზაფხული საქართველოში უერთდებიან. შეიძლება ითქვას, რომ მსოფლიო მეგაპოლისში საქართველოს ერთ-ერთი საუკეთესო წარმოდგენი ქართული სამზარეულო აღმოჩნდა. ხშირ შემთხვევაში ამერიკელი ტურისტების გზა საქართველოსკენ მანჰეტენსა და ბრუკლინში განთავსებულ ქართულ რესტორნებზე გადის. ერთ-ერთი მათგანი ჩიზბოუთია, ამერიკის ხმა ნიუ-იორკიდან. Your cheese boats? Wow. So little historical lesson. So that's cheese bread came from Georgia. სანქტ-პეტერბურგელი მაქსი ბრუკლინის ქართულ რესტორანში ამერიკელ სტუმრებს აჭარული ხაჭაპურის შესახებ ესაუბრება და ზაფხულის საქართველოში გატარებას სთავაზობს. From Georgia with love guys. Კარგად. Enjoy. ეს არის ნიუ-იორკში მოქმედი ქართული რესტორნის პასუხი კრემლში მიღებულ გადაწყვეტილებაზე. რესტორნის მფლობელი ამბობს, რომ მომსახურე პერსონალი საქართველოს შესახებ სრულად არის ინფორმირებული. თითოეული სტუმარი ქართულ ვახშამთან ერთად ქართული სამზარეულოსა და ტურისტული პოტენციალის შესახებ ამომწურავ ინფორმაციას იღებს. ყოველი მეორე თუ არა, ყოველი მესამე კასტომერი მაინც ვინც შემოდის, ან აპირებს საქართველოში ჩასვლას, ან უკვე იყო და კიდე უნდა, ან აი რა გიждდებიან საქართველოზე. თუნდაც აქედან რო დაიწყო, უბრალოდ აქ ვინც არის ნამყოფი. ჯერ მარტო სამზარეულოთი და ისეთ პრეზენტაციას ვაკეთებთ ჩვენ ამ საქართველოს ქართული კერძების, რომ ძალიან ინტერესდებიან და ყველა ჩვენი სტაფი, მომუშავე პერსონალი არის დატრეინინგებული, რომ ეს აუხსნას ყველაფერი step by step.
ჩიზბოუთის მთავარი დიასახლისი ამბობს, რომ საქართველოს პოპულარიზაცია მათი საოჯახო ბიზნესის ერთ-ერთი მთავარი მიზანია. ამისთვის რესტორნის სტუმრებს სპეციალურ სამახსოვრო ბარათებსაც სთავაზობენ, რომლითაც მოუწოდებენ იმოგზაურონ საქართველოში. ძალიან კარგი აქციაა ეს, რაც ახლა დაიწყო და სრული მხარდაჭერა ჩვენსგან ჩიზბოუთელებისგან და გვიგულეთ თქვენს გვერდით ნიუ-იორკში არის პატარა ადგილი უილიამსბურგში, რომელიც გაკვირდებათ, გულშემატკივრობ თქვენს გვერდზეა ასეთ ძალიან მაგარ კეთილწამოწყებებში. გახსნის დღიდან ჩვენ ამას ვაკეთებთ და არაერთი ტურისტი ჩიზბოუთის ელჩი იყო საქართველოში, ასე ვთქვათ. არაერთხელ მოგვწერეს, იცით, თქვენი სტუმრობის შემდეგ მეორე დღეს ბილეთი ავიღებთ გავფრინდით საქართველოში. და ეს რაღაცა ძალიან თბილად ხდება, ანუ რაღაცა მისია შევასრულეთ პატარა. ქართველ ბიზნესმენებთან ერთად კამპანიაში ჩაერთონ ნიუ-იორკში მცხოვრები სხვა ქართველებიც. ლიკა ბერძენიშვილი ერთ-ერთი მათგანია. ის საქართველოს შესახებ ინფორმაციას Times Square-ზე ავრცელებს და ამერიკელებთან ერთად მსოფლიოს თითქმის ყველა კუთხიდან ნიუ-იორკში ჩამოსულ ტურისტებს შვებულების საქართველოში გატარებას სთავაზობს. საბა გუჯაბიძე, ქართლ შარაშაინძე, ამერიკის ხმა, ნიუ-იორკი. საქმის კურსი ამით დასრულებულია. მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.